ეს არის კათოლიკური ეკლესია თბილისში. მე ახლა შიგნით შეგიყვანთ და გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება. ეს არის ისტორიული შენობა, პრინციპში შეიძლება ითქვას. თავისი საინტერესო არქიტექტურით. ჯავახიშვილის 55 ნომერში მდებარეობს კათოლიკური ეკლესია. როგორც ჩანს, საშვებად უკვე მორთული აქვთ. ესეთი სიჩუმეა. როგორც ჩანს, მსახურება არ მიმდინარეობს ამ წუთას. ნაძვის ხე. ნამდვილად ლამაზია ეს კამები, რომელიც მართლმადიდებლურ ტაძრებში არ არის, კათოლიკურში მისაღებია, ყველამ ვიცით. ესეთი ნახატები, აქ თუ ხატები, არ ვიცი, ტერმინოლოგიაში არ შევწდე, ხატებს არ გავს თითქოს. როდესაც აქ მიმდინარეობს რელიგიური მსახურება, ეს ორღანი და მათი გალობა რაღაცნაირად სასიამოვნოა, ნამდვილად შემიძლია გითხრათ. ყოფილვარ აქ როგორც ინტერესის საგანი, აქვე ვცხოვრობდი მე ადრე და შემოვსულ არა, ესე დასათვალიერებლად მხოლოდ.